მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. დღეს გვაქვს კიდევ ერთი ახალი შეხვედრა და მე მოგიყვები თუ რა ვიცი ტყავისა და ზამშის ფეხსაცმელების მოვლაზე. ფეხსაცმელების მოვლა ცალკე ხელოვნება და პროფესიონალი წმენდავების ყურება ნამდვილი სიამოვნება. მათ აქვს განსხვავებული ჯაგრისები, ქსოვილები, საცხები, მკვებავები, თუმცა დღეს მე ვიდეოში გამოვიყენებ იმ საშუალებებს, რომლის შეძენას მოვახერხებ ჩვენს მაღაზიებში. დღეს გაჩვენებთ რამდენიმე ეტაპს. ეს არის ფეხსაცმლის გაწმენდა, შემდეგ გამოყვება, განახლება, დამცავის წასმა ან შესხურება და ტყავის შემთხვევაში ემატება გაპრიალება. პირველ რიგში ვიწყებთ თასმების მოხსნით. თასმების მოხსნა აუცილებელია სრულყოფილი წმენდისთვის. იმისათვის, რომ ფეხსაცმელმა არ დაკარგოს ფორმა და შეიწოვოს ნესტი, წმენდის დროსაც და ზოგადად გახდის შემდეგ უნდა ჩავდოთ შიგნით, ქაღალდი ან უმჯობესია თუ გავაკეთებთ ინვესტიციას და შევიძენთ აი ასეთ სპეციალურ ხისჩასადებებს. ჯაგრისი. მშრალი დასუფთავებისთვის ვიყენებთ ცხენის ბეწვის ჯაგრის და ვაშორებთ ფეხსაცმელს მტვეს და ადრე წასმული საცხის ნარჩენებს. ფერთხავთ. დელიკატური სველი წმენდისთვის არსებობს სპეციალური ფეხსაცმლის საწმენდის სითხეები. თაღს და ენასაც მივაქციოთ ყურადღება. თუ სპეციალური საწმენდები არ გვაქვს, როგორც ყოველთვის არსებობს სახლური გამოსავალი. ამისთვის ვიყენებთ ცივეოდენ ჭურჭლის სარეცხ სითხეს. ძირები თუ ძალიან ჭუჭყიანი გვაქვს, ცოტა სოდის და ჭურჭლის სარეცხის სითხის პასტა შეგვიძლია გამოვიყენოთ. კაფი რა თქმა უნდა მოვაშოროთ და ფეხსაცმელს ვაცადოთ გაშრეს ოთახის ტემპერატურაზე. კრემის წასმა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის კვებავს ტყავს საჭირო ზეთებით. ფეხსაცმლის კრემები გვხვდება სხვადასხვა ფერის და ხარისხის. აი ეხლა აქ მაქვს უფერო, ანუ უნივერსალური და შავი ფერის კრემი. რადგან ჩვენ გვინდა, რომ ტყავმა მაქსიმალურად შეიწოვოს მკვებავი საშუალება, უმჯობესია ეს გავაკეთოთ თითებით. ვიგრძნობთ, რომ ტყავი ხდება უფრო რბილი და დრეკადი. ეს ერთგვარი სპა მასაჟია. მას შემდეგ, რაც ყველგან შევაძელთ, ვიწყებთ ღორის ბეწვის ჯაგრისით დამუშავებას. ზოგიერთ ფეხსაცმელს აქვს ნაკერები, მედალიონები და ესეთ ადგილებში კრემი შეიძლება ჩაჯდეს და იქიდან ამოტანაში ჯაგრისი დაგვეხმარება. ვახდენთ კრემის გადანაწილებას. ჩვენ ასევე დაგვჭირდება ქსოვილის ნაჭერი, რომ მოვაშოროთ კრემის ის ნაწილი, რომელიც ტყავმა ვერ შეიწოვა, თუნდაც იმისათვის, რომ არ წაეცხოს შარვალს. რაც ამ ეტაპამდე ნახეთ, ამ ყველაფერს ეძახიან მოვლას. ხოლო იმისათვის, რომ ფეხსაცმელს მივცეთ დამატებითი ეფექტები და ბზინვარება, ვიყენებთ ცვილს. ცვილების არის ფერებში, მაგრამ ახლა მე ვიყენებ უფეროს. ამასაც ასევე დავიტანთ თითებით. შეგვიძლია რამდენიმე ფენა წავუსვათ. ჩემთვის ეს ძალიან სასიამოვნო პროცესია. ცვილი უნდა დავიტანოთ ცხვირზე და გვერდებზე. დაიტანება ფეხსაცმლის მყარნაწილზე და არა რბილზე. ისევ ნაჭრის საშუალებით, რომელსაც სულოდნავ დავნამავთ, ბოლომდე კარგად ავაპრიალებთ. ზამშის ფეხსაცმელების ყიდვას ბევრი ადამიანი ერიდება, იმიტომ რომ საკმაოდ საფრთხილო მოსავლელია, მაგრამ მე პირადად ძალიან მიყვარს. ჩემი აზრით, ძალიან მიხვდება შემოდგომა ზამთრის სეზონს და მის წმენდასაც ვიწყებ პირველ რიგში თასმების მოხსნით. ეს ფეხსაცმელი ძალიან შელახულია და ეხლა ცოტა გავახალისოთ. ზამშის ფეხსაცმელსაც სჭირდება სპეციალური ჯაგრისი, რომელიც მოაშორებს ტვერს. ზოგიერთ ასეთ ჯაგრის სპეციალური საშლელიც მოყვება, რომელიც ნატეცებში სიშავეებს აცლის. ფეხსაცმელების სპეციალური საწმენდის სითხე აქაც ნაზად დაამუშავებს დაბინძურებას.
სუფთა ნამიანი ტილოებით მოვაშორებ ხსნარის ნარჩენებს და გაშრობას აქაც ვაცლით ოთახის ტემპერატურაზე. ასეთი ტიპის ქსოვილის ფეხსაცმლისათვის შემუშავებულია სხვადასხვა სპრეები, მათ შორის შეფერილი, რომელიც აახლებს ფერს. უმეტესად გვხვდება შავი, ყავისფერი და ლურჯი. ზოგიერთ მათგანს დამატებული აქვს სითხისგან დაცვის ფუნქციაც. ასეთი ფუნქციით ცალკე სპრეებიც იყიდება. მეგობრებო, მოკლედ ეს არის ჩემი დღევანდელი მუშაობის შედეგი ფეხსაცმელებთან დაკავშირებით. მომავალშიც ჩავწერ ვიდეოებს, იმიტომ რომ დღეს არ გვისაუბრია ლაკის ფეხსაცმელების მოვლაზე, სპორტული ფეხსაცმელების მოვლაზე და ასევე ფეხსაცმელების შენახვაც ძალიან საინტერესო თემაა. ამიტომ რომ არ გამოგჩვენთ შემდგომში ეს ვიდეოები, რა უნდა ქნათ, უნდა გამოიწეროთ ჩვენი არხი და რა თქმა უნდა, მოიწონოთ დღევანდელი ვიდეოც. მომავალ შეხვედრამდე.